ჯანმრთელობის პრობლემების გაუარესების გამო დღეს პატრიოტთა ალიანსის აქტივისტები სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟებმა საავადმყოფოში გადაიყვანეს. 73 დღის განმავლობაში ჯაჭვური შიმშილობის აქციაში რამდენიმე ათეული ადამიანი მონაწილეობდა. ისინი ხელისუფლების უმოქმედობას და ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ და ეკონომიკურ მდგომარეობას აპროტესტებდნენ. აქციის მონაწილეები ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის გადადგომას მოითხოვდნენ. ანახან არის მომენტი, რომ თვალებს ძლივს ვახილებ. რო გამოვალ, მნიშვნელობა არ აქვს რა. მე აქ მოვკვდები თუ რომელმე ბრძოლის დროს. ბრძოლა კანონიერი იქნება, უკანონო არ იქნება. ორი კვირა უკვე რაც შიმშილობ, ჯანმრთელობის გამო წვეთ შიმშილს, უბრალოდ მე კარტს მაიძულებს ქალბატონი ემა, რომ შევწყვიტე შიმშილი და გავიარო რეაბილიტაცია. ზნობს სისუსტეს, ტკივას ახსრები, მაწუხებს გული, ფრიალი მაქვს გულის, არ ვიცი სამედიცინო ენაზე რა ქვია, თავრო მეხება, ხანდახან გამაქანებს ბარბაცებ ხოლმე და თავის ტკივილები მაქვს ბატონებშია. ამიტომ იძულებული ვარ, დავეთანხმო ქალბატონ ირმას და დროებით შევწყვიტე შიმშილობა რეაბილიტაციის შემდეგ, თუ საჭიროება მოითხოვს, აუცილებლად ისევ გავაგრძელებს ასეთ სახის პროტესტს. მოშიმშილეების ჯანმრთელობის გაუარესების გამო ბრძოლა ქუჩიდან საკანონმდებლო ორგანოში გადაინაცვლებს. ამის შესახებ პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთმა ლიდერმა ირმა ცხორაგაულმა განაცხადა. მისი თქმით, ყველა აქტივისტს, რომელიც თბილისის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე შიმშილობდა, სამედიცინო დახმარება ჩაუტარდება და პროფილაქტიკისთვის 10 დღის განმავლობაში სამედიცინო დაწესებულებაში დარჩება. ის, რომ დღეს დაიწყო მოშიმშილეების სარეაბილიტაციო პროცედურა, ეს იმას არნიშნავს, რომ ეს აქცია წდება არამც და არამც. ალბათ მოშიმშილეების ჯანმრთელობიდან გამომდინარე იძულებულები გავხდით, რომ მოშიმშილეები გადავიყვანოთ საავადმყოფოებში შესაბამისი მკურნალობისა და კვლევებისათვის. ხვალიდან ეს ბრძოლა გაგრძელდება პარლამენტში, გაგრძელდება ბრძოლა 10 დღის განმავლობაში და აი 10 დღის შემდეგ ჩვენ უკვე მივიღებთ გადაწყვეტილებას, შევწყვეთ თუ გავაგრძელებთ ამ აქციას. გადაუდებელი სამედიცინო დახმარება დღეს 8 მოშიმშილეს დასჭირდა. მათ უმრავლესობას საერთო სისუსტე და თავბრუსხვევა აწუხებს. გადაუდებელი დახმარების დეპარტამენტში, სადაც ორი პაციენტი მოათავსეს, ამბობენ, რომ მათი მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. მოშიმშილეები ექიმების დაკვირვების ქვეშ რჩებიან. გადაუდებელი დახმარების დეპარტამენტში შემოვიდა ორი პაციენტი. ესენი გახლავთ: ხატიაშვილი დავითი 42 წლის, ცერცვაძე ნოდარი 55 წლის. ორივე პაციენტის საერთო მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა, ორივე საწუხებს საერთო სისუსტე, უტარდება სასოციო ფუნქციების მონიტორინგი, სიმპტომური ღონისძიებები. პატრიოტთა ალიანსის აქტივისტები თბილისის საკანონმდებლო ორგანოსთან ორთვეზე მეტია ჯაჭვურად შიმშილობდნენ. შეგახსენებთ, რომ პროტესტის გამო ხატვის ეს ფორმა მოქალაქეებმა სხვადასხვა დროს სხვადასხვა ქვეყანაში გამოიყენეს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩეხეთსა და უკრაინაში.